მოგესალმები ვენატუსის ძვირფასო მაყურებელო. Salami, ეს ვენატუსია და დღეს ჩვენ წარმოგიდგენთ ჩვენს პირველს და იმედი არა უკანასკნელს ახალ ინფორმაციულ და ოდნავ სახალისო გადაცემას. დღეს ჩვენი ენის სატეხი იქნება. რა შეემთხვათ Hello შემქმნელებს. რითი გვასიამოვნეს მეოთხე სათამაშო სადგურის განახლება. რატომ დასაჯეს ზუღლოტი ძაღლი? Nintendo-მ პოლ რიჩი უარით გაისტუმრა. ერთი სიტყვით Lords of Fallen. ორი სიტყვა. აზრი? ოღონდ არაფერი. რა დააშავა Xbox One-მა? რას ველოდებით Ubisoft-ისგან? უანგარო დახმარება gaming სამყაროდან. და მოკლე ინფორმაცია ცეცხლოვან RPG-ზე. მაშ დავიწყოთ. სანამ უცხოურ gaming ინდუსტრიას და მასთან ერთად მიმდინარე პროცესებს შევეხებოდეთ, გაცნობებთ დიდი წამოწყების შესახებ, რომელიც ეხება Steam-ის თარგმანს. ქართული gaming ჯგუფები და მთლიანად ქართველი gamer-ები გავერთიანდით და დავიწყეთ დიდი საქმის გაკეთება. სურვილებს შეგძლიათ შემოგვიერთეთ Facebook-ის ჯგუფში და მოგეხმაროთ თარგმანში. სასიყარულო ამბავი გვაქვს MMORPG-ის სტილის შუდერების მოყვარულთათვის. სტუდია Bungie-ის დირექტორმა Pete Parsons-მა განაცხადა, რომ Destiny, მათი ახალი sci-fi შუდერი, თითქმის მზადაა და აუცილებლად გამოვა, როცა გამოვა, ანუ სექტემბრის თვეში. თუმცა ჩვენ ყველას გვახსოვს და თუ არ გახსოვთ, შეგახსენებთ, რომ პროექტი დატოვა კომპოზიტორმა Martin O'Donnell-მა, რომელიც ჩვენ ყურს ახარებდა Halo თამაშთა სერიაში. თუმცა გარკვეულ ტრეკებზე მანაც მოასწრო მუშაობა. ხოლო მისი შემცვლელი და ამასთანავე მისი ახლოზე უფრო ახლო მეგობარი Michael Salvatore პირდება დაუვიწყარ მუსიკალურ აკომპონიმენტს. და თუ არ ვცდები, Paul McCartney-ს მუშაობდა გარკვეული დრო თამაშის საუნდტრეკს. კარჩი ერთი სიტყვით Destiny-ს თუ არ ითამაშებთ, მოუსმინეთ მაინც. ნებაყოფლობითი პანჩური დააგდეს თუ დაახლოებით ეგ. შემდეგ Sony-მ დაადასტურა და უფრო მეტი დეტალები მიაწოდა მომხმარებლებს PlayStation 4-ის ახალი განახლების შესახებ. ერთი წერტილი 70 განახლება, საშუალებას მოგცემთ მოთამაშეებს წინასწარ ნაკილი თამაში მის გამოსვლამდე ჩაწეროთ და არ დაკარგოთ ღირებული საათები თქვენი 50 კილობაიტი წამში ინტერნეტის სიჩქარის გამო. ასევე შეგეძლებათ ეგრეთ წოდებულ ფლეშკაზე ჩაწეროთ თქვენ მიერ გადაღებული ვიდეო PlayStation-დან. თქვენ ასევე მოგეცემათ საშუალება გაშიოთ HDCP და გარეჩანტერით გადაიღოთ ვიდეო. მაგალითად AVR-10. Sony არ აფიქსირებს განახლების გამოსვლის ზუსტ თარიღს, მაგრამ ამბობენ, რომ მას უახლოეს მომავალში უნდა ველოდოთ. და თამაშები? არა, ეხლა ფართო არჩევანი გვაქვს. ან Killzone-ი და Infamous-ი დაითამაშო? ან Infamous-ი და Killzone. რა თქმა უნდა. გასაგებია. ზუგლმა ძაღმა ბევრი ზუგლოდა და ამის შემდეგ დასაჯეს. თუ სტუდია Naughty Dog-დან ხალხი ელვისებური სისტრაფით გარბის. ეს სათაურია ეგეთი რა, უბრალოდ ზემოთ ხსენებული სტუდია არც ისე უახლოეს წარსულში დატოვა მთავარმა სცენარისტმა, რომლის კალამს ეკუთვნის ნატან დრაგეს თავგადასავალიც. ახლა კი უკვე მართლა უახლოეს წარსულში ეძოში გასასვლელი კარები იპოვა The Last of Us-ის არ დირექტორმა Nate Wilson-მა. საკუთარ Twitter-ში უელსმა განაცხადა, რომ ის ტოვებს Naughty Dog-ს და გადადის Unfinished Swan-ის შემქმნელთან ახალ პროექტზე სამუშაოდ. აღსანიშნავია, რომ ზუგლუ ზუგამდე ის მუშაობდა Ken Levine-თან ერთად Irrational Games-ში, BioShock Infinite-ზე. ერთი სიტყვით მწუხარე. წუთიერი დუმილით გამოხადოთ პატივისცემა. თუმცა ჩვენი საეთერო დრო მკვეთრად შეზღუდულია, ამიტომაც გავამოკლებთ. Nintendo-მ სასოწარკვეთილი უარით გაისტუმრა Activision-ი თავის იდეიანად, რომელიც შეეხება და 2 მილიარდი დოლარის ბიუჯეტიან თამაშს სახელად Pokémon Rumble U. თამაში იქნებოდა Toys to Life სტილის, რაც ნიშნავს იმას, რომ სასურსათო მაღაზიაში ნაყიდის სათამაშო შეტანა შესაძლებელი იქნებოდა თვით თამაშში. ეგ რომელი ჩუბაჯობს რომ აყვებოდა ხოლმე? Robert მოგეხსენებათ, Disney-ს უკვე აქვს ესეთი თამაში, სახელად Disney Infinity და Activision-ის game designer-ი Paul Ricci გაუგნებელი დარჩა Nintendo-ს უარით. რადგან მისი განცხადებით, Nintendo-ს ამ თამაშით შეეძლო Disney-ს ჩაძირვა. ჩემი პირადი აზრით, Nintendo-ს არ უნდა და ფულის ქარხანა გადაქცევა, რომელსაც დღესდღეობით Activision-ი განასახიერებს. ახლა კი მინდა თქვენი მზერა, მივაქციო ერთ-ერთ არც თუ ისე ცნობილ RPG ჟანრის თამაში, რომელმაც თავი შეგვახსენა ახალი ტრეილერით. იყვარდეთ და გეშინოდეთ Lords of Fallen. ან რაც ხარ რაც ხი. რა თქმა უნდა პირველი ასოციაციები, რომლებსაც ეს თამაში იწვევს, არის Dark Souls, მაგრამ მინდა შეგახსენოთ, რომ ამ პროექტზე მუშაობს ბევრი ვიჩერის პროდიუსერი, რომელმაც აშკარად იცის თავისი საქმე. მოქმედება კი თვით თამაში ვითარდება, ესე იგი, ციტირება 8000 წლის შემდეგ, რაც ადამიანებმა გამარჯვება მოიპოვეს ღმერთზე და მის ქვეშემდგომებზე. მთავარი გმირს ხარკინს რა ხარკინ? რა ეგრე წერა? აა, ოკ. ესე იგი, ზემოხსენებული სპეციფიური სახელის პატრონს მოუწევს დემონებთან შერგინება, სამყაროს გადასარჩენად რა თქმა უნდა და ბლა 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 და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა თქვენ უკვე მიხვდით, რომ ყველაზე მომხიბლელი ასპექტი თამაშისა იქნება მისი ბრძოლის მექანიკა, რომელიც აშკარად შთააგონა დეველოპერებს Dark Souls-ის დილოგიამ. გირჩევთ ხელობაში გონიოთ ეს თამაში, რადგან Dark Souls-ი ზოგადად ზედმეტი არაძოს არა.
როგორც მოგეხსენებათ, რამოდენიმე დღეში ჩვენ უნდა ვიხილოთ მეორე The Amazing Spider-Man-ი, რომელიც გამოვა PlayStation 3-ზე, 4-ზე, პერსონალურ კომპიუტერზე, Xbox 360-ზე და Wii U-ზე. დიახ, ეს თამაში Xbox One-ზე 29 აპრილს არ გამოვა. Da meti შეიძლება ამ კონსოლმა საერთოდაც ვერ ჩახედოს განცვიფრებულ თვალებში განსაცვიფრებელ ადამიანობას. Ამ ყველაფერს კი Activision-ს უმაღლოდეთ, რადგან მათ იმდენი იწვალეს თამაშის Xbox One-ზე გადატანაზე, რომ სულ არ გადაიტანეს. ისინი ამაზე კომენტარს არ აკეთებენ, მაგრამ NeoGAF-ის მომხმარებლებმა შენიშნეს, რომ Call of Duty-ის ქარხანამ თავიანთი საიტიდან ამ თამაშის ყველანაირი ინფორმაცია აიღო Xbox One-ზე გამოსვლის შესახებ, მაგრამ თქვენ შეგიძლიათ თქვენი Xbox One-ით უყუროთ ტელევიზორში Amazing Spider-Man 2-ს, ფილმს რა თქმა უნდა. Okay. Ubisoft-ის ერთ-ერთმა თანამშრომელმა, Drew James-მა, საინტერესო სურათი განაცხადა საკუთარ Twitter-ში, რომელზეც გამოსახულია ლეგენდარული სერიის, ნუ ჩემთვის მაინც, Prince of Persia-ის მთავარი გმირის სურათი. საინტერესო ის არის, რომ სურათში ქრონოლოგიურად დალაგებულია პრინცის განვითარების ციკლი. ხოლო ბოლოს კითხვის ნიშანი, რომელიც აშკარად ყვილად არ არის დასმული. ჰა, რას ფიქრობ ლუკა? Не. შესაძლოა ახლო მომავალში ან თუნდაც E3-ზე ახალი პრინცის ანონსი მოვესწროთ. თუმცა მე რადომღაც დიდ ენთუზიაზმს შექმნილი სიტუაცია არ მანიჭებს, რადგან გარკვეული ინფორმაციით გაურკვეველი წყაროდან ახალი პრინცი აიწყობა Yubi Art-ის ძრავაზე, რომლის დადებით მხარეებსაც შეგიძლიათ უცხიროთ Rayman-ის სერიაში მაგალითად. ძალიან სამწუხარო იქნება თუ ახალი პრინცი პლატფორმერი აღმოჩნდება, რადგან გულის სიღრმეში ხო ყველანი War of Within-ის გაგზელებას ველოდებით, ხო? თქმა უნდა. US-ის სტუდენტებმა შექმნეს თამაში სახელად Social Clues, რომელიც შემეცნებითი ხასიათისაა და განიზრახავს აუტიზმით დაავადებული ბავშვების დახმარებას. თამაში ბავშვებს მოუწევს დაამყარონ ვიზუალური კონტაქტი, მოუსმინონ სხვებს და აღიქვან სხვისი ემოციები. რაც ყველაზე მთავარია, სტუდენტების რაოდენობა შეადგენდა 35-ს და მათ ეს თამაში უანგაროდ გააკეთეს. თამაში სრულიად უფასოა. შვენია რულია. Spider Studio-მ, რომელიც ამჯერად მუშაობენ RPG ჟანრის თამაშზე Bound by Flame, გამოაქვეყნა სურათი, სადაც ჩანს მთავარი პროტაგონისტის სხვადასხვა სახეობა, ანუ როგორც არის მიღებული RPG ჟანრში. და თუ თქვენ არ იცით ამ თამაშის შესახებ, და პრინციპში გასაკვირიც არ იქნება, დაბრძანდი და მომაპყარე ეგრე საჩინონი თუ როგორც იტყოდენ ხოლმე ადრე. ესე იგი, ამ თამაშის თქვენ კონტროლის ქვეშ მოექცევა ერთ-ერთი კლანის ერთ-ერთი წარმომადგენელი, ნე ერთ-ერთი, იმიტომ რომ წარმოსადგენელი ყველაზე ძალიან ცუდი. ესე იგი, თქვენ მთავარ გმირში, როგორც ცუდათაც არ უნდა ჟღერდეს, შევა ცეცხლის დემონი. კარგად დატრიალდება, რის მეშვეობითაც სავარაუდოდ შეგიძლიათ ცეცხლის შეფა უთხივე მიმართულებით მოწინააღმდეგე და აწიოკების მიზნით რა თქმა უნდა. და თამაში ასევე გულისხმობს ყველაფრის თმის ფერისა თუ მისის სიხშირის მოდერნიზაციას. მთავარი კი, რადგან აქცენტს აკეთებენ თამაშის შექმნელები ვიდეოებში, არის თამაშის კომბო სისტემა, რომელიც კვიდება დინამიურ ორთა და არამხოლოდ ბრძოლებს სხვადასხვა იარაღის გამოყენებით. და პრინციპში სულ ეს არ, რაც არის ცნობილი თამაში. ახლა კი დროა მოკლედ და კონკრეტულად მიმოვიხილოთ უახლოესი წარსულის ამბები. Ubisoft-მა განაცხადა, რომ ზვერავ ძაღლებში მოთამაშეები ვერ დაინახავენ ორჯერ ერთი და იგივე ანიმაციას, რადგან სწორედ ამ გვერდი ეფექტისათვის მათ შექმნეს 13000 სრულიად ახალი, ჯერ კიდევ ცხელი ანიმაცია. ერთნაირად მოძრავ ფეხით მოსიარულეთა მოძებნა კი თქვენთვის მოგვინდია. Sony აპირებს შეღავათი გაუკეთოს The Last of Us-ის PS4-ზე მყიდველებს, რომელთაც PS3-ზე უკვე აქვს The Last of Us-ი. არსებული სტატისტიკით, ნოემბრიდან მოყოლებული დღემდე მთელ მსოფლიოში Microsoft-მა გასცა 5 მილიონი ახალი თაობის Xbox-ს. რამდენი გაიყიდა უკვე სავაჭრო ცენტრებში თუ მაღაზიებში და რამდენი კიდევ საწყობს შინახება ისტორია არ გვაუწყებს. თუმცა შეგახსენეთ, რომ ამავე პერიოდში PS4-ის ანალოგიური მაჩვენებელი 7 მილიონს აჭარბებს. აქვე ჩავურთავ, რომ მარტის NDP-ის მიხედვით PlayStation 4 მესამე თვეა ყველაზე გაყიდვადი კონსოლია. ამასთან ერთად Sony უშვებს ახალ ტელევიზორს, სახელად PlayStation Now Ready 4K Bravia TV. მისი ფასი $2000-დან იწყება და ეკრანის სანტიმეტრულ ზრდასთან ერთად $25000-მდე ადის. როგორც მიხვდით, იგი 4K Ultra HD რეზოლუციას აჩვენებს. Silent Hill Origins და Silent Hill Shattered Memories ეწევა device, რომელიც საქართველოში ცნობილია როგორც PSP Vita-ს, სინანულეში PSP. რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი მოხდა დაინტერესებულ პირთა განსაკუთრებული მოთხოვნით. Developer Rebellion-ი აცხადებს, რომ ახალ Sniper Elite 3-ში გამოჩნდება ბრიტანელი სცენარისტი და დიქტორი, Charlie Booker-ი. იგი დიდი ფანია მეორე მსოფლიო ომის სტილისტიკის ამსახველი თამაშების და მის მოძრაობას და ხმას გამოიყენებენ თამაში. Sniper Elite 3 გამოვა 27 ივნისს და მასში მოქმედება ვითარდება აფრიკაში, მეორე მსოფლიო ომის დროს. ვებსაიტში გაჟონა ინფორმაციამ, რომ თითქოს ლოს-ანჯელესის E3 გამოფენაზე დაანონსდება Resident Evil-ის ახალი ნაწილი, ნომერით 7. ნახოთ, ნახოთ. შეიძლება Wolfenstein The New Order წინასწარ Steam-ზე და თქვენ მიიღეთ Team Fortress 2-ის 2 ნივთს. და ასევე მოგეცემათ საშუალება ითამაშოთ Steam-ზე მომავალი Doom Beta უფასოდ. კუდები ასწორებს. თითქმის როგორც ეს სასიხარულო ამბავი BioWare-ის შემოქმედებისა და პრინციპში ზოგადად RPG-ის მოყვარულთათვის.
რადგან ცნობილი გახდა ახალი Dragon Age-ის, კერძოდ Inquisition-ის გამოსვლის თარიღი. კალენდარში შემოხაზეთ 7 ოქტომბერს. აპრილის 22-ში გამოვა Walking Dead Season 2 PS Vita-სთვის. მისი ყიდვა შეგიძლება $5. Final Fantasy 14-ის multiplayer მომხმარებელთა რიცხვი 2 მილიონს გადააჭა. Sony Pictures Entertainment-მა დაარეგისტრა 3 ჰოსტი, მათ შორის BioShock Movie.net და BioShock Movie.com, რაც შეიძლება ნიშნავდეს იმას, რომ როგორც იქნა, ჩვენ ვიხილავთ BioShock-ის ფილმს. Disney-ის ოფიციალური ფან კლუბი აცხადებს, რომ Disney's Infinity 2.0 2014 წლის აგვისტოს 20-ში გამოვა. არ შეიძლება უცხო არ გამოვიდეს, მაგრამ ზოგადად. ასევე მას Marvel-ის ზეგ მირები დაემატება. დაანონსდა ახალი გრიდი, სახელად Grid Autosport, მაგრამ მას აუტისტური ხასიათი აქვს, რადგან იგი ჯერჯერობით არ გამოვა ახალ კონსოლებზე. ქართულ ვებ-სივრცეში არსებობს ისეთი მრავალმნიშვნელობიანი და მოდნავ აზრიანი კითხვები, როგორებიცაა მაგალითად, რამე თამაში მირჩიეთ რა? ზანგი GTA-ს ლინკი დადე ადმინ, ოღონდ მუშა, ეგ გულისხმევა ვაცო. სწორედ ამგვარი კითხვების აღმოფხვრისათვის ჩვენ შევესწრებით აღიწეროთ ახლო წარსულში გამოსული საინტერესო პროექტები, რომლებმაც შესაძლოა დიდი ინტერესი და არანაკლები ენთუზიაზმი პრინციპში გამოიწვიოს თქვენში. მოდი დავიწყოთ. ვერ ვიტყვით, რომ წინაგვირა წინავდა მრავალფეროვნები, თუმცა 1-2 პროექტი მაინც ავარჩიეთ. კერძოდ, მე მინდა თქვენი ყურადღება მივაჯაჭვო point and click adventure ჟანრის თამაშს, სახელწოდებით Broken Sword. სტაჟიან ხალხს, რა თქმა უნდა, გემახსოვრება, თუ როგორ თამაშობდით ცხუნვარი 90-იანებში ამ თამაშის წინამორბედ ნაწილებს. ხოლო ვინც არ იცის ამ სერიის შესახებ, მოახსენებთ, რომ ეს არის მშვენიერი გაგრძელება კლასიკის. იდეალური ხელით დახატული და ფაქიზად შესრულებული ვიზუალური მხარე, დამამშვიდებელი მუსიკა და ლოგიკური თავსატეხები. თუ თქვენ გიზიდავთ რომელიმე ზემოთ ჩამოთვლილი ასპექტებიდან ერთი მაინც, აუცილებლად გაიცანით ამ პროექტს. თუმცა გაგაფრთხილეთ, რომ ზოგჯერ მიხვდეთ, თუ რას გთხოვს თამაში, რთულია. მე პირადად თავიდან ვერ მოვ ეს რა იყო? ცენზურა, ბრად. მოიცმეთ, ანუ მე ხა მოვ ვეღარ ვამბობ. როგორ ჩანს ეგრეა. კარგი, ესე იგი, სად ვიყავი? ხო, მე ვერ ვიცი თავიდან ლოგიკას. რატომ უკავი ამდენი ფართობი მძინარე ადამიანებს? ვინ არის ეს სათვალებიანი 60 წლის ახალგაზრდა ადამიანი და რატომ ვერა ვაღვიძებ ამ გამხდარ კაცს გამადიდებლის ჩარტმით, როდესაც თამაში წესი და კანონი თვითონ მიმანიშნებს ამ გვარი მოქმედებისა. ესადეს რაც მე მივხვდი, ეს იყო რომ პარიში ვარ. თუმცა შემდეგ გარემოს დათვალიერების და აქაური ხელოვნების შეცნობით მე გავედი. და როგორ? რა მნიშვნელობა? შეიძლება მაყურებელს საინტერესებს და ზოგადად რომ არიწვალოს, მინიშნება მაინც უთხარ. არა, ახლა შენ ვერ ხვდები. უბრალოდ ხო ვერ დაუსპოილერებ ინტერესით და ხელოვნებით აღზნებულ მაყურებელს ახლა, ხო? აი რა, აღიარე ახლა რომ პირველი ლოკაციას ვერ გაცდი. არა, გავედი. სეივი დახმარებით, მაგრამ ხო გავედი, თავარი ეგ არის. იო, გასაგებია, გასაგებია. გასაგებია. და შენ რა ითამაში ერთი, აბაგის? ეგ კი კარგი კითხვაა და ვითამაშე მე შემდეგ. დღეს მე წარმოგიდგენთ თამაშს სახელად Life Goes On. 2D საიცხოვრო პლატფორმერი, პაზლის ტიპის. თამაში თქვენ გიწევთ თავსატეხების ამოხსნა და ეგრეთ წოდებული ტაიმინგის გამოყენება, რათა გახვიდეთ მომავალ ეტაპებზე. რა თქმა უნდა, მაღალ ეტაპებზე სირთულეც იზრდება და პაზლების ამოხსნა წირს. ამ თამაში საინტერესო ისაა, რომ თქვენ გიწევთ სიკვდილი, რათა გამარჯვებას მიაღწიოთ. არატრადიციული ხერხია, მაგრამ მეტად სახალისო. რამოდენიმე ეტაპის შემდეგ ლანდშაფტებიც იცვლება და თქვენ უკვე გიწევთ თოლიან ატმოსფეროში ასევე შეცვლილი და დამატებული პაზლების ამოხსნა. პირადად მე საკმაოდ ჩამიტრია და კარგადაც გავერკე. ცოტა შემაშინებელი მისი ფასტია. Steam-ზე იგი $9 ღირს. და დღეისთვის ჩემგან მეც ვერ მოისმით. ჩემგან ხო რასო? რადგან ამით ჩვენი წამახალისებელი დიალოგიც ამოიწურა. იმედია მოგეწონათ. ეს იყო ჩვენი გადაცემის საპილოტო ვერსია, ასე რომ ვთქვათ. ნახვამდის. გაგებზანებოდეთ.